დღევანდელი მოწმეები ძირითადად იყო ხალხი, ექსპერტები და პოლიციელები, იმ შემთხვევის ადგილი დაათვალიერა. კითხვები გამოიწვია მაგალითად იმ ფაქტმა ჩემში, რომ შემთხვევის ადგილზე მყოფი ავტომანქანა, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნივთიანი მტკიცებულებაა, რომელიც დაილუქა, კიდე არც კი ცდილა და არც არის ოკში ასახული და ვერც ამაზე გამცეს პასუხი, რატო არ მოხდა ავტომანქანის დათვალიერება? მკვლელობამდე ამ ავტომანქანით ლევან ჯანგველაძე მივიდა გურამ მოქიას ტვანაშიძე. გამომძიებელმა და ექსპერტ-კრიმინალისტმა, რომელიც საგამოძიებო მოქმედებაში მონაწილეობდა, ვერ ახსნა თუ რატომ არ მოხდა ადგილზე ისეთი მნიშვნელოვანი მტკიცებულების გამოკვლევა, როგორც არის გარდაცვლილის ავტომანქანა. ავტომანქანის დათვალიერება მოხდა მკვლელობიდან ერთი თვის შემდეგ, 12 აპრილს. აქედან გამომდინარე, როდესაც საუბარი არის ცხელ კვალზე დანაშაულის გახსნაზე, ბუნებრივია იწვევს კითხვებს ის, თუ რატომ არ გამოიკვლიეს ისეთი მნიშვნელოვანი მტკიცებულება, როგორც არის გარდაცვლილის ავტომანქანა.